ეს არის დღის არხი რადიოიმედზე ზაზა ჭიტანავასთან ერთად გrundებით პირდაპირ ეთერში რადიოიმედის დღის არხის ფორმატში განვაგრძობთ მუშაობას თბილისის დროით 14:18 წუთი გახლავთ რადიოიმედის სტუდიაში ჩვენ მას მივნძლობთ ევროპელი დემოკრატების თემჯდომარის ბატონ პატა დავითაეს მოგესალმებით და მასთან ერთად ვეცდებით გამოвихმავოთ თუ რა ტიპის შინაარსი იყო ისქმედება რაც ჩვენ მოვისმინეთ ჰააგის სასამართლოსთან დაკავშირებით ოკუპირებულ რეგიონებზე ვისაუბრეთ და ზოგადად რეგიონის შრილში ვეცდებით დავინახოთ მსოფლიო გლობალური გეოპოლიტიკური ზურათი გამარჯობა გამარჯობათ დიდი მადლობა მოწვევისთვის ну დავიწყოთ იმით ო რა დაკლება მე იყო ჰააგის 2022 წლის სამართალდასმართველო პროკურატურა მას იყო უნიკალური დაკვეთილება ჩვენთვის მეძახი ჩვენი სახელმწიფოსთან ისე რომ ა გამოძიება რომელიც მიუყردოებელი გამოძიება რომელიც მიმდინარეობდა და მითხა ხაზი გაუსვა რომ აგის პროკურატურა იძიებდა დანაშაულს ჯაინთა თورا სამხედრო ფორმირებવામાં და საქართველოს ანუ თქვა რომ მხარემ დანაშაული კაცობრიობის ძინაამდე და ადამიანურობის ძინაამდე და სამხედრო დანაშაული და არა ომის დაცემის და ურის დამთავრების რა ამ გამოძიები დადგინდა რომ საქართველოს მხარემ არც ერთ ჯარისკაც არ ჩაუდენია არანერი დანაშაულში, ესე იგი სახელმწიფოhierarxebul ძალების პოლიტიკურ სამართლებრივ დონეზე ამღალი იყო, როის სამძოლო მოქმედებებში, თუს არ ჩევდა მშვიდობის მოსახლეობასაც და მეომარს აქედან გამომდინარე, არც ერთი დანაშაულებრივი ქმედება არ ჩაუდენია და ამ კუთხით შეფჭდა გამოძიება. მეორე მომენტი, რაც გას გაスメწინა, გაზი გაუსვა იმას, რომ პროკურატურის დასხმარში აისახა რო საქართველოს აწამიო და თავდაცვის ტომს ეგ არის პრინციპული საკითხი და რატომ მე ხელძღვანელობდი დროებით საპარლამენტო კომისიას авгуსტოს მომის შესწავლის და ჩემ დასკვნაში პირდაპირ იყო გაწერილი, რომ ცხინვალში და ეს იყო ჩემი პრინციპული მოთხოვნა და კომისიის წევრები ყველა დამეთანხმება ამაზე, რომ ცხინვალში ჩვენ შევედით ეს იყო თავდაცვითი შესვლა, rato თავდაცვითი, იმიტომ რომ მანქანამ მომთავარსალალმა გასათეთი ბძანება, რო ცხინვალში შესვლა, გაკეთებულიყო დერეფანში, რათა შტობიანი მოსახლეობა გამოყვანილი იყო. ეს ხდება იმ ფონზე, როდესაც შემოდიოდა რუსული შეიარაღებული ძალები. ესეც გამოძიება დაამთკიცა. აა, ჩემს დასკვნასა და გამოძიების დასკვნას შორის დასკვნ არის იდენტური, ფაქტობრივად არანაირი არც მეტი არც ნაკლები, გადატანილი და ფაქტობრივად კაცრატარე, კაცარილი. как что თქვენ ტალიანის კომისიის დასкна იყო იმ დასкнаში განსხვავება ჩემსთან და ტალიანის კომისიის დასкнаში იყო ის რომ ტალიანინი წერდა რომ კარცულში რაღომა ძალიან მაგადა ამეტა პროპორციული ძალის გამოყენება და მე მაშინ ვიძახოდი რომ შეუძლებელი არის სამძლებო მოქმედებების დროს დაადგინო რა არის პროპორციული ძალა ოთხთაც ორი მეყარი ისურეს ხო ხვდებით და რაც პრინციპში გამოძიებამ პროკურატურის დაამკიცათ და იმ ფასაზიც თესაც თქვენ თავდაცვითი ომი ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი თავარი მომენტი, אגב, toen am gamozhebi dadginda isro gaitsa sanktsiebi separatista liderebze da minda khaze gausva ro qvela istkitsemuleba rats ta, bar me gadaveci prokuraturaz da qvela imperze romleci qo sanktsio sanktsierebuli sustad isaris rats da ardgan drovetva parlamento komissia chem khamzgodlobit arts meti arts naklebi არც დამატებია არავين გარდა იმისა რაც ჩვენ მასლებზე წავიკითხეთ. რატომ? იმ სამ ადამიანზე, რომელსაც რატომ? რატომ? იმ სამ ადამიანზე, ჩვენ გქონდა აუდიო ჩანაწერი. ანუ და ეგ პრინციპული თემაა. როგორ მოიპოვეთ ეს? როგორ ჩვენთანაც მოიtanეთ? როგორი როგორ მოიპოვეთ? ეგ ეგ ეს იყო უნიკალური ოპერაცია, რომელიც ჩაატარა კონტაზბურვის დეპარტამენტის საქართველოს მაშინდელი გენერალ ჟღენტის ხემძღვანელობი, სამი კონტაზბურვის ოფიცერი, აიკი და ზურგჩანთა, სადაც იყო სპეციალური პელენგატორები. გადავიდა ფრონტის ხაზს და მან არიტიკ იმ სამ ადამიანს, რომელიც თქვა საქართველოს ტყია მოხდებოდა თუ რუსის ტყია მოხდებოდა და აი ამ სამძოლო მოქმედებების ძ ძერდნენ ყველა მობილურსაუბარს რუსული მობილური კომპანიების რომელსაც იყო ოკუპირებულ ტერიტორიაზე სამძოლო მოქმედების ძ დროს შემდგომ მოხდა ამის გაშიფროა და ამოვარდა მින්ძაევის ხმა განება კაცემიშვიდობიანი მოສახლებების განადგურებაზე ასე რა ქვია ბორისოვის ხმა და სხვევი ხმები ხდებოდა ისიც არ ხდებოდა რომ სპეციალურ სიხშირეზე, სამხედრო სიხშირეზე რაციები. არა, არა, მობილურ, პირდაპირ გეუბნით, მობილურ, მობილური ნოსული მოდულს. დია, ნოსული. აი, საკომუნიკაციო საშუალები. აი, ჩანაწერები, რომელიც გადმოის, გადმოისა და ამის შემდგომ ეს გადაცვა პიკებლებებს მოება, ანუ და არ თიქვის არ ყოფილა. რა თუ არ ყოფილა, აგიხსნით იმას, უყურეთ. ოკეი, ჩვენ ვართ რომის სტატუსი მიერთებული რუსები, არა. ხაცხინვალში თავისთავად არა ხო? ხო, აქეთ რა მოხდა, რომ რადგანაც ხაცხინვალის ტერიტორია არის ჩვენი იურისდიქციის ქვეშ, აქედან გამომდინარე, ჩელდელდება ეს გამომძიება. რა მოხდა, რომ ხაცხინვალში არ შეუშვის გამომძიებლები, რუსებმაც არ შეუშვა, არ მეიღეს გამომძიებლები და რეალურად იმ ფიცებულებეთ ფონზე, რაც მოხდა, გავედით გარკვეულ ამქმენდებებზე. თავი მომენტი, გამომძიება კი არ გაჩერებულა, მე მედი ხანდახან მესმის, რომ შეჭერდა დაიხურა. არ დაიხურა საქმე არაფერე. ა საქმე შეჭერდა საქართველოს კონფიდენციალუ და საქართველოს დანაშაული არ ჩაუვდია. ანუ პროკურორმა რაც გააკეთა განცხადება ეხება კონკრეტულად საქართველოსთან დაკავშირებით საქმის შეჭაჩერებას რატომ? იმიტომ რომ დანაშაული არ დადგა და მორჩა ეს 케ისი საქართველოსთან დაკავშირებით დაიყურა, მაგრამ გამოძიება გძელდება, მანამ სანამ არ დააკაებენ მინდაებს და მისნაირებს, ხომ ხომ? ამათ რო დააკაებენ. და მათზე ორდერი კიდე ადრე არის გაცემული იმ ადამიანებზე, ხო? ეხა დააკაები, რატოა დააკაება? ეს ტექნიკური მხარეა. რო დააკაები შემდგომ მინდა რომ შეკითხებია, ნუ გამოძიების თვალსაზრისით ვლაპარაკობ, რომ ჩვენ გაეციან ძანება, ვიღაცამ გიბძანა, როგორი ხდებოდა ეს ყველაფერი, ხო ხვდებით? ამიტომ ეხლა მივიდა უკე პრკიცებულებების თთან დაკავშდებით, აა დაკაება ადამიანების და შემდგომ გამოძიების გაგზელება. ამიტომა ეს პროცესი არის უნიკალური პროცესია, მინდა ხაზი ამას გავუსვა. რატო ვაკიდო გეტყვით, იმიტომ რომ ეცი თქვენ რომ დღეს უკვე კითხვის ნიშანი რომ უშული ჩერაგებული ძალები ჩადენ და დაშაოს უკრაინის შემდეგ არავის არ აქვს ეს უკანათਲਾ ჩანს. ახლა უკვე რა ხდება? ჰააგის პროკურატურა მუშაობს უკრაინთან და რუსთან დაკავშირებით და თქვენი ცნით რომ ჰოლანდიამ გამოიდა ინიციატივით, სადაც იყო საუბარი რომ შეექმნა სპეციალური სამხედრო ტრიბუნალი პუტინთან დაკავშირებით. ახლა 3-4 დღის უკან და ისინი მზად არიან, რომ ჰააგაში ეს ტრიბუნალი შექმნას. ტერიტორია ამისთვის უზრუნველყოფილია. თუ ეს მოხდა ту ось мохта. Питапер мені да гитхат, що цхиновали да сохми сам темаشي мохта. Ратко онда цалсахат. Хо, ахла фактია, რომ самцухар омის фонзе, რომელიც უკრაინაში მიმდინარეობს, э эсэсુંнда вткват албатром საერთაშორისო საზოგადოება კიდევ უფრო схვა და რეალურ ჭრილში დაინახა 2008 წლის საქართველოს მოვლენები. Да იქ შექმნილი ფონის გამო დამოკიდებულებაც ალბათ აიციტრ არის მე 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 დამოკიდებულებაში გულისხობს საზოგადოებრივ განწყობას და არა იმას რომ კარნახი შეიძლება არის ამჟამად ხო ანუ შეიძლება ვიღაცის ინტერპრეტაციის სხვა შესაძლებელი იყოს Магистру შეიძლება асей იყოს, მაგრამ, רוצה כמוძיבה министр прокуратуры вхриданна კიდертхев лапара, атום ту спеціально вот гаусуй хазе, ро арцмети арцнакле мэтки имтקיצэбуле. Да, мецмис, хо, инторо масалеби сабудзели рацარი имазе יגבה, хо, самото צאמואי. Да, меда, თქვენ пиრობითად וויצית, რაც დაემარტ დაგwemარტა, хо, даგვეсხენ таос та დაიგუבה ხალხი, მაგრამ გამомძებელი, родис модис ის შეიძლება მას კეთსებულების მოპოვება. რა თქმა უნდა და ის და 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 არა თუ დოკუმენტი არაა გამაგრებული, ასე ხა მე მე მგონი საერთო ჩორტო სანქციაზეა ამბარად. მე მინდა რომ აი ეს დავასრულოთ ამ თემასაუბრეთ, აი საუბარი ამ განმარტებით, პრინციპში იქ პროკურორი თავის ნათქვამშიც ამბობს რომ აი ეს ფრაზა მინდა დღეს შევიდა დავადასტრო რომ სისხლის სამართლის საერთაშორისო სამართლოს წარმөөებაში ჩანარტი მთავარი არსებული საქმეების გარდა ჩემი ოფისი აღარ გააგზავნებს გამოძიებას საერთო სამმართველებით საქართველოს სიტუაციის პარლამენტში. ხო აპირთა საავადო და პასუხისგებლობა შეთანხმება. საქართველოს, აი, მარტივად, საქართველოს მოხალახე, მოდი ასე ვთქვათ. ხო, არ უდა საჯარო შეფორმება ან ჯარისკა. საქართველოს მოხალახე, საქართველოს მოხალახე არის ჯარის ნაწილი, ხო, ჯარში მსახვდობთ და ანუ საქართველოს მოხალახის მიმართ ნებისმიერიქმედა დახურულია, რომელიც შეიძლება და განეხილათ როგორც საერთაშორისო სამართალ დარგובה. ნებისმიერი ესე იგი, ცხინვალში massacrobi, ისიც საქართველოს მოხალახეა. დიახ. ваზე ხოლა ეს ცეპალისტალიდერი მინძაევის ეს საქართველოს მოკალაკები რეალურად ტერიტორია ჩვენია თქვაონა მათ საქართველოს პასპორტები არ აქვს ამიტომ აგან ტერიტორია ჩვენია მათ ძც თელდება ხო ეს ყველა სანამ სანამ ამ არ დააკავებენ რო დააკავებენ ავტომატურად საგაგძელდება გამოძიება. გხვთით? გამოძიება მივიდა ეტაპამდე, სადაც უნდა მოხდეს დაკავება. დაკავება. შემძგომი პიწებულებების მოსაპოვებლად. აი, დაკავებულებთან საგამოძიებო მოკვლევის შეადგენს თა მიძავის დაკავების ფონზე, მიძავის შეეკითხებიან. რა თქმა უნდა, მისი დაკითხვა მოხდება. შენ ბძანებ რო გაეცი ტელეფონით? ადასტურებ რადასტურებ. არა, არა, არა. შენით მოგივიდა ე ბძანებ? შენ იმე გიბძანა, ხვდებით? ეხლა მე ზუსტად შემილია გითხარ მე შეასრულე ეს როგორი შეასრულო რატომაც შემეძლიათ გითხრათ რომ ხა მე ვარ ჰა აგი სადაც შეცოსის კს ამათ ამათო პოკვატროს ასოციაციის წევრი და მაგ ძტომა გარკვეული ამ საქმეთთან დაკავშირებით რა და მინდა გითხრათ რომ სერიოზული მტკიცებულებების მოგרובება მიდის რუსულ ჩერაეგო ძალების გენერალიტეტზე ხო ხვდებით ეს რაც არ ხმაურდება, დარხმაურდებაც, ну იმ ფონზე პრინციპი გამომ პროკურატა ხაზე გაოსო რომ საქართველოსთან გაჩერებულია, კეისი დაანჩა და მიდის. აი ეს არის ის დანარჩენი. ამიტომ ეს დანარჩენი ამ დროისთვის ხელშეშახები არი კონკრეტულად ის სამი პიროვნება. ხო ბორისოვიც ამიტომ ითქვა რომ გარდაცვული არის და ვერ მივდივარ წინო, რომ ბორისოვის აუდიო ხმა კონდა ჩვენ. გასაგებია. ხო, ну ეს თემაც იყო განხილვისა, მაგრამ ფაქტია რომ сами ადამიანის დაკავების ორდერი გაცემული არის და ეს მოქმედებს და კიდევ ერთხელ შევახსენოთ ალბათ რადიონსონელებს რომ რუსეთი არ შედის იმ სამართლებრივი ერთეობის ფორმატში რასაც მაგალითად რომის სტატუტი გვია და მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ის თავისუფდება პასუხისგებლობისგან რა თქმა უნდა არ თავისუფდება და ეს სამი ადამიანი თუ გავა რუსეთის ფედერაციის ტერიტორიის გარეთ გაცდებიან ასევე გაცდებიან სხინვალის ტერიტორიაზე მე არ გამოვრიცხავ რომის სტატუტი თვალისწინებს მე სამი ქვეყანას დაევლოს მათი დაკავება ხო ამიტომ ამბობ მე მგონი რომ ალბათ ეს მომენტი იქნება. არა მხოლოდ მორალური, არამედ სამართლებრივი თვალსაზრისითაც არ მეყიძარ მეপারেება 1 გრამი მაგაში. ხო, ნუ ალბათ რაღაც პერიოდი იქნება. აი მაგალითად თქუროთ, მაგალითად თეორიულ შანსზე ვიცხახი რა. რა რაბერკეძია საუბარი. შესაძლოა რუსეთმა თვითონ დააკავოს და გადაცს და კიდე გესხვით რა თეორიულ ჩანზეებს თქვი იმიტომ რომ დაუშვეთ წავიდა მოლაპარაკებები დღეს უკრაინას გამო რაღაცა უკვე სანქცირებული მოქალაქეებია ხო ხვდებით შეიძლება ერთერთი პუნქტა ჩაიდოს მოლაპარაკებებზე საგანში და დასალვე სა რუსეთ შორის რომ მისი მოქალაქეები მინზეებიდა ეს გადაცემული იყოს აი როგორც მილოშევიჩი ხო თვითონ გადასდეს ხო იმალებოდა მაგრამ ისე მიიყვანეს რომ იზოლებულ იყოთ თვითონ დაეკაებინოთ და მე მეეყვალოთ ცოტა სამართოს გულები ხო მე თვითონ ეს იმფონზე რასაც ახლა ჩვენ ისვენ და საუბარი არის პუტინის წინააღმდეგ სპეციალური ტრიბუნალის შექმნაზე ხო თქვენ? თან აი ამ გაგვისტოსთან მიმართებაში სამი ადამიანი რაღა იმ საუბრით იყოზე რასაც ახლა ჩვენ გესმის რა ერთი ინფორმაცია. ინალა არძიმბა საინტერესოა რომ მიემგზავრება რუსელთა ინფორმაცია. რუსეთსა და ხო ბელარუსიაში მიემგზავრება რუსეთსა და ბელარუსიაში. მიემგზავრება გვიხსნით ერთიდან მეორეშიც უნდა გადავიდეს. ა რასთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე? აი დავიწყებ, იმედ მადლობა ეს კითხვა რომ დასვით. ჰაგის პროკურატურამ უკვე აჩვენა, ხო, სანქციების კაცემა დაიწყო, ხო? დანაშაულთან დაკავშირებით. აი ინალ არძიმაზე უნდა დავიწყო ჩვენ სანქციების კაცემა. ინალ არძიმაზე უკრაინამ გასა სანქცია როგორც პროექტი Донბასი, ოდესის მონაწილე, რაც აიყო პო ადმინისტრაციაში შეფეკრემში მუშაობთ. ესე იგი, ჩვენ სანქციას გავგუწია ადამიანზე, რომელიც არღვევს კონსტიტუციურ წესებს, ჩვენი კレკნის. ის არის ოკუპირებული ტერიტორიის საგაროს საკმე და მინისტრი, არაღიარებს საქართველოს სახელმწიფოს. უკრაინს ყველანაირ პრობლემას საქართველოს სახელმწიფოებრიობას და ადამიან რომელიც ამბაძებს ანექსიას. ეს ადამიანები დღესチャდის ბელორუსიაში ქვეყანაში რომელიც ტექნიკურად იურიდიულად აღიარებს ქვეყნის ტერიტორიულ უფლებობას მე მაინტერესებს აგაროს საქმე და სამინისტროს დღევანდელი რეაქცია რატო არის რატო არის ბელორუსის ელჩი დაბარებული დღეს აა აგაროს საქმე და სამინისტროს რატო განმარტები უცხო როგორც მინიმუმი არ ვიძახი მაქსიმუმი ავითომ ინალ არზიმბა უნდა იყოს ძებნილი ინტერპოლის მიერ ღეზ მე და თქვენ ბატონ დადა რო დავარგვიოთ კონსტიტუციის წობა ქვეყნის ეგრევე ძემნაში ვიქნებით. და ეს იმანარძემა რატوراა ძემნაში რომელიც ყოველ დღე ამზადებს ჩვენი ქვეყნის გრევის თემას, ხო? აქედან გამომდინარე, ინალ არძიმას ვერავინ ვერ მოელაპარაკება. ვერავინ ამ ეს ილუზია, ხო არგუმენტი წმისა წყლის კრემლის პროექტია. ხო, ბარამარტო კრემლის პროექტი, ხო, ადამიანმა გააკეთა, რო და გააკეთა. ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია მხოლოდ ეს სამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს თავრობი შეთახმებით ხდエხმარება აფხაზებს. ჩავლებრები ამობენ, ამის კარგი ამბავია, დრამა კარგი ამბავია და ამის კურატორი აფხაზეთიდან არის სეპარატისტთა პრემიერები ანკვაფი. ინალ არძიმბა საგარო საქართველოს მინისტრის შემდეგ უპირისპირდება პრემიერმინისტრის ანკვაფს და მიდის მოქმედება იმ თვალსაზრისით, რომ შეეჭירה ყველა ამ რასამთავრობო პროექტის მუშაობა. ხვდებით? ესე იგი საიტაຊურს დახმარებიევიჩი მისი მოსახლეობის მიმართ ეს არქივის გადაკეთა ეს ეს გადაკეთა ყველაფერს თავი რო დავანებოთ დავანებოთ იმასაცაც თუ დამბებს აკეთებს ხო დახმარებიესკი ჩაუკეთა არ მინდა არაფერი კარტული ჩვენ რასაც ამბობთ ინალარძიბასთან დაკავშირებით შეიძლება მისი იქ არ ყოფნა ძალიან პევრ თავად აფხაზეთს გაუხარდა სიმდოდა და უხუცესთა საბჭო მის იმოსვის დროს უხუცესთა საბჭომ აფხაზეთის უხუცესთა საბჭო და იცით თქვენ რა არის აფხაზეთის უხუცესთა საბჭო ეს არის არაფორმალური მართლმმური კლანი მოდი ასე ვთქვათ რომელიც არაფორმალური პარლამენტი თუ შეიძლება ასე ითქვება გვარონული წესით ხდება გაწყვეტს მიღება მათ თქვენ როდეომდე უნდა აულინოთ ზედაფუძნებელი ხომ ხვდებით აზიასა უბარი ბავშვა მოიხსენიეს აგეროზაკვდა მინისტრ ეს იგი აქ ამას მოყვა ამ თემას ამ არა სამთოロボების თემას მოყვა ეს განცხადება მაგათი ნუ შეკრება იყო ერთერთი მაგრამ ესერისი გააჩერეს ხო ხ თებით ვინ იმ ჯგუფის წევრი, იმ ჯგუფის წევრი, თადაციყ არის ინალ არძემა, ეს სურკოვიჩ ჯგუფი, რომელიც მუშაობდა უკრაინაში, ხო? სურკოვიში დაპატიმრობაშია და ის მისი ყველა ჯგუფის წევრი ძებნილა და დაკავებული. ერთადერთი ადამიანი, ვიძა ძებნა არა, გამოცხადებული, ეს არის ინალ არძემა. საუბრობ რუსეთის ფრიდან. რატომ? چون სურკოვი სამ ჯგუფა ფული გააკეთა უკრაინაში. ეხლა კრახის შემდეგაც რუსეთს დაემართა, ამი შეხედე დაიგო დაპატიმრებები იქ. და ერთადერთი ადამიანი ეს არის ვინც ამ ჯგუფის წევრი, ვინც პროექტი ოდესა და დონბასის ხელმძღვანელი იყო. ინალ არძემბა, რომელიც არძებნელი რაც რა, ნუ დასვის ესე იგი, ყელაფერს გააკეთებდი. არ ამერი აფხაზურ ინტერესებს არა ლაპარაკი ხო ხვდებით? ესე იგი. ამიტომ ჩვენ არ უნდა ვიყო დასემ შვიदात, რა, მე თვითონ ეს ისო დღეს ბელორუსია. ხა კიდერ ხო ლაპარაკობი ურდულად არ აღიარებს აფხაზეთს. ხა რათა זაკეთები ხო არათხო გისაუბრია. გამოვიყენოთ და მაქსიმალურად გასატრულ ლაპარაკოთ. გასაგებია თქვენი გზავნილი, თქვენი პოზიცია. რაც შეეხება ბელორუსიას საინტერესო თორესდები გუშინ საინტერესო ინფორმაცია გავავრცელა ბრიტანულმა დაზურვანმა რომ როლები შეიცვალა და ახლავითაც ის ჩინარსის იყო რომ უკვე რუსები კი არ ამ ეხმარებიან და ინსტრუქტორებს უწევენ სამხედრო ფალსაშის არამედ ბელორუსები ამზადებენ ახალწეულ რუს სამხედროებს რომ მერე გაიწვიან ის და საფუძველმა მოთხოვა 300.000 ამდა ადამიანს მომზადება ხო და ასევე გასაცვфта ასაკის 30 ათამდე აწევა ხო და ვადის აწევა 1 ხო გახსოთ თქვენი ორწლიანი ჯარი მე ერთ წლიანია ეხა ისე ორწლიანი იქნება უცადში მ გასაგებია მოკლედ ცოტა გლობალურად რო შევხედოთ ახლა ამ თემას ძალიან მრავლისმ თქმელი იყო ვიზიტი ბატონი ზელენსკის ა ამერიკის შეერთებულ შტატებში დიახ და იქ რუსი სპეციალისტები რა თქმა უნდა ყურადღება სამახვილებენ რომ აა ამერიკული მოირიშის თანდასწრებით და ამერიკული სადაზღვრო ხალგაჭერეთ ძალიან სერიოზული იყო. არა მარტო ვიზიტი, არამედ ძალიან მნიშვნელოვანი PR ვიზიტიც იყო, მოდი ასე ვთქვათ. ანუ ყველანაირად აბსოლუტურად კომპლექსური იყო და ვირტუალური ჩარტვების შემდეგ პირველი გასვლაც ისეთი იყო სამბერშტა, ხო, მრავალმხრივი და შემდეგ უკვე პოლონეთის პოლონელი კოლეგასთან შეხვნდა. ა ამასობაში ჩინეთისა და რუსეთის ურთიერთობაზე საუბარი და თეთრი სახლის მნიშვნელოვანი განცხადება რომ ჩდილოეთ კორეა რუსულ კერძო სამხედრო კომპანია ვაგნერსი არასაცვდეს. ახლა აქ ჩდილო კორეაზე რომ ამბობენ და ჩინეთ საერთოდ არ ასახელებენ, ეს კიდე შეიძლება ცალკე განხილვის საგანი იყოს და ხო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, ვიცით რა ხდება. ხო, არ ვიცი, ვარაუდობთ, ხო? არა, არა, ჩინეთი საკ საზღვარი კი ბეტონს ზენსდან, კორეიდან და რუსეთს და იქ ჩდილოეთ კორეიდან ძალიან კარგად სამხედრო ცნობილია. ხო, ჩდილოეთ კორეა თავისი მოწები да структуризации танамедровей формит в начале же танамедровей абсолютно и сикция, создав танадо в плане, хотя роарико чинети проблема. როგორც თავისუფალი ეკონომიკური ზონა, да раჩიო, ის абсолютно, абсолютно თავისუფალი თავისუფლის ზონას, ასე მეური რამე შეიძლება მოხდეს. Да, და ამასობაში ეროვნულოვანი განცხადება G7-ის და მანამდე ამერიკის შეერთებული შტატების 50 მილიარდამდე თანხაზე იყო საუბარი რომ ნატოს წევრ სახელმწიფოებს დაეხმარებდნენ და უკრაინის ხარდაჭერას არ შეუშუქებენ. მოკლედ რა ხდება იმ რეალობა რეალობის თვალსაზრისით, სადაც ალბათ ამერიკას აქვს კიდევ ვიმეორებ ერთგვარი გამოწვევა რომ რუსეთი არ გადავიდეს ცალსახად და ბოლომდე ჩინურ პლატფორმაზე ან უღთიერტობა ზელენსკის ვიზიტი შედარეს მე ადამიანები თვალყურს უცხოურ უცხოურ ექსპერტებს შეადარეს ჩერჩილის ვიზიტს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ არა სოფლიო მეორე მსოფლიო ომის დროს შესაძლოა ამერიკის ჩარტუაზე და მეორე ფრონტზე იყო თავbard და შესაძლოა ჩერჩილი გამოვიდა კონგრესში სიტყვით გასაგებია მე ვიცი წავედი რომ ეს ეს რას ნიშნავს ხო ეს რას ნიშნავს ხო ხათო ბათოს ქვია შედარება ამ ვიზიტის ხო და თქვენ დააკვირდით რა განცხადება მოხდა დღეს დილას პუტინის მხრიდან რომ რომ მას გააკეთა აი ამ შეფასებების შემდეგ გააკეთა განცხადება რომ იმეც ვიტოვებ რომ დასავლეთი აა არ დაიცხებს ამედიკა უბრალოდ აცურს ამ アメリカ არ დაიცხებს ომს რუსეთთან ხომ ხარ მე? გას ნიშნავს ეს აი ჩერჩილის შეფასებას შეედარება ზელენსკის ამ ჩერჩილის შორის და უცებ საპასუხო თან გავდა ეს ყველაფერი იმ რომ ინელ ამბავს რაც მოხდა მაშინ ეს მოაყოლა პრინციპში მისთვის კინეოლოგი აღმოჩნდა საყოლაფერზე ალბათ კონკრეტულად პატრიოტის სისტემის დიახ დიახ ეხა დგება საკითხი არა მარტო პატუტო რაც თქვენ ახსენეთ იგივე ავიაციასთან იგივე იმასთან ეხა სასახა ჩანს რომ ამ ვიზიტის შემდგომ მოყვება უსერიოზულესი დახმარება შეერაკებუძალებს უკრაინის ხო აქ პარტო ფუზე არა ლაპარაკი ხო აქ ლაპარაკი იმდაც თქვენ თანხა და ასახელეთ არ ამეთ საუბარიები არის იმბრაზარაკეთო სისტემებში აвиаციაზე და განგაში ხო ალენდლიზე არც ვლაპარაკობ არც ვლაპარაკობ უკვე ეს იმედად დაღეჭილი თემაა თქო და ანუ ეს ყველაზე ეფექტიანი ბერკეტია ეს ყველაზე ეფექტური ეგ არის კი აბსოლუტურად ერთხმევით ჩვენ ხო შესაძლებლ გვავიცდება უცებ რა და ეს რაც მნიშვნელოვანი და ეს მარტო რეალური თემაა რაც მუშაობს მაგრამ უគ្រეთე ხარ რა ხდება მე ვფიქრობ უფრო ფაზა ამ ყოლაფრებში ძალიან სერიოზული იქნება ომის ფაზა თებერვალი მარტი да, соответственно, зеленский мтква, რომ მომავალი წელი ამხრივ გადაмцვეთი იქნებაო. ხო, და რატომ? მე ვფიქრობ, რომ ну, დარწმუნებით შემილია თქვა, რომ სხვა გამოსავალი არჩევა რუსეთის პრეზიდენტის, რომ არ გამოაცხადოს სრული მობილიზაცია ა რუსეთის ტერიტორიაზე და არ გადაითვანოს, არ გადაიყვანოს ა მოუწევს აღიარება არასამხედრო ოპერაციისა რა ბეთ სამარკომედების ომის აღიარება გუშინ იყო პირველი ეს მესიჯი როდესაც პუტინმა იხмара სიტყვა ომი მაქამდე იყო სამხედრო ოპერაცია ერთხელ დარშეშლია გუშინ მანამდე უბრალოდ შეეცვალა შეეშალა რაც არ უნდა უცნაური იყოს ლავროს ახსენა სიტყვა ომ ა მან გუშინ გამოსვლის დროს სამჯერ გაუსვა ამას ხაზი ომის სიტყვას აგიდან გამომდინარე ჩანს რომ აა რუსეთს უნდა ყალებში პატრიოტული თემის აწევა, ერთგვარად ომის თემით და მთელი, რა ქვია, მობილიზაციის ფონზე მთელი ქვეყნის და მოქმედება ისე რომ ჩვენ უკრაინა კი არ გვებრძვის, არამედ დასავლეთს გვებრძვის. ეს ჩანს უკვე ამისი თქვენ თუ დააკვირდებით, მე სულ ვადემნებ. ძალიან მარტივად ეკითხება რუსული ტაქტიკა შეદ્გომი ნაბიჯები რა. უნდა უყრო პიარ მანქნა რუსული და მიხვდები შეદ્გომი ნაბიჯი რა არის. ძალიან მარტივად, იმიტომ რომ ფონს ამზადებენ ყოველთვის. ფონის შემზადება ქნემ. შეიძლება 180°C-ით შეიცვალოს ხოლმე. არა, ნებისმიერ თუ კი, მაგრამ მაგრამ 180 სამწუხაროდ გაძვისი იწლება, ცუდისკენ და არა კარგიკენ. ეგ არის პრობლემა რა. შეიძლება ცოტაც. ხო, აქედან გამომდინარე, ეხლა რო ვადინო ხდება მთელი ფონის შემზადება აი ამ პატრიოტული ბჯღალებში აწევა ამ სულის და რომ რუსეთი და ჩვენ უნდა ეს გადამწყვეტი ბრძოლა და სამხარო ჩვენ გურიყავს, ხა პუტინიც იტყვის ხარო, ესეთი იყო მესიჯი გუშინწინო, სამყარო ჩვენ გურიყავს და ჩვენ უნდა ეს არ დათონ, ყოველთვის ასე იყო. ესე იგი ფაქტურად ეს ნიშნავს იმას, რომ მარტი-აპრილის თვე ძალიან ძიმე ამბები ძალიან ძიმე იქნება, ძიმეს აბზოლა მოყვენებ იქნება უკრაინაში, ეს ჩანს. ჩანს იმ თواسაზრისით რომ ირანთან მოლაპარაკებების თواسაზრისიც რაც არის. გამოსობაში ირანის უმაღლესი პოლიტიკური ხელმძღვანელები ემუკრებიან კიდევაც და მუკარის შემწел განცხადება სააკეთებელია. ეს შანსი მასთან დაკავშირებით რაც თქვენ განცხადება გააკეთეთ მაგნერი და ამ ჩილოეთ კორეის შეarrangement-თან დაკავშირებით რაც არის. მომდით ასე ვთქვა, რა. დიდი მე ძალიან მეც აი თვალთ განცხადება კაი როსი ვიცით ნატოს გენერალურ დევნს როდესაც მან თქვა რომ ძალიან ახლოსაა ზღვარი ახლოსაა ნატოს ზღვართან რუსეთთან სამძელო მოქმედებების დაწყების ხო და არქიპელატობის არქიპელე ზონაა და ან ერთი როდის იყო ერთი 7 თუ 6 დღის უკან იყო ეს სა оборо ერთ-ერთი ინტერვიუში ერთი სიტყვით მე ვხედავ ერთ რაღაცას რომ ძალიან ცუდ პოზიციაში ხარ ხა თუ დროულად არ მოხდა გარკვეული რაღაც შეთქმები بمოხედავ იმას რომ წავა ძალიან სერიოზული თეატრი სამძოლა მოქმედებებისა და ეს თეატრი შეიძლება უკრაინაში არ გაჩერდეს. არ გაჩერდეს. და შეიქმნას ზონები აა ისეთი მოკავშირეების რომელიც ეყოლება რუსეთს, აკსაუბარია ირანი და სხვა სახელმწიფოებ ზეცკი, არ მინდა დავასახელო, იმიტომ მიდის გარკვეული კონსულტაციები ბელარუსიაზეაც ლაპარაკობ قارის სხვა მემართულებით თემა. მე ჯუი макро ბელორუსიიდან გახშირებული ეს მოქმედებები ნიშნავს იმას, რომ როდემდე გაუძლებს ტუკაშენკო არ ვიცი, მაგრამ რომ ბელორუსია გამოቀდებული იყოს პლატფორმათ შესაძლოა G-ში, თუ კიდე პრესკალაგზე მოხرخდება შეტევა და ამაზე ლაპარაკობს უკრაინული გენშტაბის უფროსი ზალუჟნიც ხო რეალურად თქვა, მაგრამ ეს საფრთხე ძალიან დიდია და კიევზე ელიც შეტევა სამყაროს აზრესით Амиტომ ეგ თეატრის გაგზელება, იმიტომაც მაქვს ეჭვი, რომ დასავლეთი უსულ უფრო და უფრო მობილიზდება. მოდი თქვათ ღიათ და მობილიზდება არა მარტო განცხადებების ზონები, არამედ შე არაღების ზონები და სხვა მოქმედების ზონეზე. თუ დღეს აი დღეს არის ორი დიდი მატარებელი მოექანება და ერთმანეთს ეჯახება. ხო ხტობთ? ხო, აქ ახლა მთავარი მომენტი არის ის, რომ რაღაც ეტაპზე ა მოხდეს გარდატეხა ამ თემის რა. თორე ძალიან რთულად რთულად უყურებ. აგერ ხა კიდე არ მალავ და ეს ნერვიულო საქართველოსო, კიდე პირ, კიდე თქვა. ხო, ვითომ ჩვენ ახლა ვართ სიმშვიდეში. და ეს სიმშვიდე ასახა შანს რო შეიძლება მოჩვენებითი სიმშვიდე იყოს რა. თუ ეს თეატრი საბძოლომ კონდენების გაიშალა, ჩვენ ვერ ვიქნებით სიმშვიდეში. ატო იცით, იმიტომ რომ ჩვენი ოკუპანტი მეზობელი ქვეყანა ჩვენ დავჭirdებით როგორც დერეფანი ხვდებით? აი რა როგორაცაც არ უნდა ცუდად ჟღერდეს ეს ძალიან დიდი საფრთხეებია ამის. ამიტომ ჩვენ ეს სიმშვიდე უნდა გამოვიყენოთ და მაქსიმალურად უნდა ვემზადოთ მერე პირდაპირ თქვა, ყველაფრისთვის ვემზადოთ. ჩვენ ნახეთ რა გარკვეული განცხადებები გააკეთა იგივე პრემიერის მხრიდან ჯართან დაკავშირებით, როცა ეს ძალიან სწორი განცხადება იყო პირდაპირ უჭერ მხარს მაგაში რომ არის ყოველ სხვადასხვა სტრუქტურებში ჯარის მოხვის სხვადასხვა ზრდის ანჩინა გასაკეთდა სამინისტროსში ახლა კიდევ მარტო თავდაცვის სამინისტროსში ძალიან სწორი თემაა ჩვენ ხედავთ იმას რომ წვտնების თემა გაიზარდა ჩვენთან ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან ერთად ნატოს წევრ ქვეყნებთან ერთად ჩვენ ხედავთ იმას რომ უპილოტო თვითმფრინავები უპილოტო აპარატების და დამზადებას ვიწყებთ ასეთი ნაბიჯები უნდა გაგკეთდეს იმიტომ რომ მე კი არ მინდა თქვა რომ ჩვენ უნდა ვიყო თანაფრუსთვის მზად. დრო ჩვენ მომტერმა უნდა ਈწოდეს თუ მან გაიფიქრა კიდევაც რომ აქ მიიღებს ვარეს შედეგებს. ხომ ხდებოდა? აი აქ ესეთი რეალობა სამწუხაროდ სოფლიოში. სოფლიოში უკვე ლიბერალიზმის ძრო აი ამ კუთხით და თარდება. ყველა საერთავარს მიადეკ. ხო, თარდება. აქ უკვე მიდის წუხვარ. წუხვარ რა მას ლაპარაკობ? მიდის ძალის პრინციპის გამოყენება ყველა მე ყველა ნიშნულობა არ აქვს. ახ ხდება იმპერიების გამოგვიძება. არა ამატ რუსეთ იმპერია. ჩინეთი იგივე დასავლეთი თყვებდი, იგივე ინგლისი თავისი იგივე феодаლური საუკუნეობრივი სამწუხარო, სამწუხაროა. სამწუხაროა ეს ტრენდი იგიდესაც. და აი ამ იმპერიური ლიდერების თქვა ხო, ირგვლივ შემოკლებება. ხუთებით ბანკებმა დაყოფამ იმდის რა. და ჩვენ სწორ ბანკში უნდა აღმოჩნდეს, ჩვენ არ უნდა აღმოჩნდეს ის ბანკში, რომელსაც ჩვენ ტალიანდი დიდ ხნით დაგუწევს. ეს ცოტა გლობალური თემაა, მე არც არავის შეშენება მითხრა და არც არაფრის. ისა, მაგრამ ისტორიამ აჩვენა, რომ სამწუხაროდ დიდ გლობალურ რაღაცებში ჩვენ ყოველთვის რაღაცა გვემარტება, რა? ან ვაგვიანებთ. ან ვაგვი, არა, გვემარტება ის დაგვიანებას გვემარტება, ხომ ხდები? შედეგია. შედეგია. ამიტომ უნდა ვიყოთ მზად ყოველ ფრაზაზე. ბეთნპატა, გეთახფებით აბსოლუტურად ყოველ ფრაზაზე ზად უნდა ვიყოთ, უბრალოდ თელიმ სოფლიო ალბათ თდილოს რო ლოკალიზებულად დარჩეს ეს სამხედრო დაპირისპირება რაც უკრაინაში მიმდინარეობს და იქაც დასრულდეს. და ამ ყოლაფრესფონზე ის გეოეკონომიკური ღირებულება საქართველოს რომელიც კიდევ უფრო ნათელი გახდა და წარჩენი მფლობელოვის მე განვიხილავ რომ რა შეიძლება სწრაფად უნდა გახორციელდეს ყოლა პროექტი რომ მეური სახელმწიფო ინტერესი სას სას აული პროექტი იყო რაც ჩავისგვისფრეთში დიდება მას ეს არის ბიფიზე უფრო მაგალი პროექტი. კი მე მე სამასვამობ ხო

თუ კარგია, უცებ იმდან განცხადება მივიღეთ, რაც ხდება ხო ხედავთ ბელარუსიასთან დაკავშირებით პარლამენტში მიიწვიეს უსეთ ბელარუსის საპარლამენტო ასამბლეაზე აფხაზი. ხო აფხაზი. იბატონი, გასაგებია. ამის თქვა მინდა რა, რომ ანუ ასე ნავიჯებებით, ნიუდივარ და სტორო ნავიჯებით მიივიარდთ, ხო? ჩვენ უნდა ვიყოთ მზად. ისე რა თქმა უნდა გასაგებია. და უბრალოდ იმის მომენტია, რომ რაც შეიძლება სწრაფ რეჟიმში ასეთი მეგა პროექტების ამოქმედება და მომზადება. ჩვენ უნდა გვერდედებოდეს, რაც კარგი კეთდება, იმაც თქვა კარგია. და ჩვენი დიალოგის ბოლოსკენ მინდა ის ევროკავშირის თემით და მომთავრ ჩვენ ჰააგის სამართლოზე საუბრობდით და ახლა ცოტა გავწდები ვიქტორ ოურბანის შეფასებები რაც მოხდა იქ ლობისტების დაკავებასთან დაკავშირებით ხო და ბელგიის სამართლომ ევროპარლამენტის ვიცესპიკერი კლავდატოა პატიმრობაში და ოურბანის ამ შეფასებაში იყო საუბარი რომ დרוა გავაუქმოთ ევროპარლამენტში ევროპის ხვა ურთიერთობებზე საუბრობს ამხრივ რა პერსპექტივა ეს რა თქმა უნდა ეს არის პოლიტიკოსის მეცმის როი პოპულისტური განცხადებები ეხლა არა ნუ ეს არის რა თქმა უნდა პოპულისტს არც ვიტყოდი რა მაგრამ საფუძველს ეს რაღაცაა რომ დაძაბული სიტუაცია აქვს მას ორბანს ევროკავშირთან ევროპარლამენტთან და დიდი წამოწყებებიც უწევს და ეს მისი იცით არის ორბანის დაპირისპირება ევროკავშირთან მჰმ. ზდის მის ამ ფჭო პარტი სამონტიშიში. ანუ ეს ნიშნავს რაღაცას, ნიშნავს რომ მაგრამ ეს ისე არ მოხდება ორ-ორმალმა შექმნა ესე სიტუაცია, რომ ეს ზდის და რა იცი რომ ეგ სიტყვები თქwam ყოველ და ყველა მიხდით. ეგ დიდი განსხვავება. მაგრამ ის რომ ევროკავშირში რაგორი პრობლემები არის და განსაკუთრებით უკრაინის ზონა ეს გამოაჩინა არის? მაგრამ არა იმ საპირწონე იმისა როგორც კი როგორც საპირწონე იმისა თუ როგორ მობილიზდა ევროკავშირი დღეს და როგორ არის ხო მობილიზებული 2008ში. კი, სამწუხაროდ. არ ვიცი, ბევრად ნაკლები პროცენტულობით ესეთი მობილიზაციაა, ჩვენ რომ ევროკავშირო მორომ კანდიდატის სტატუსი მისა ბოსნია-ჰერცეგოვინას ძალიან ძყინს. აი, პედაბერ გეულნებით, ხო? რატომ? იმიტომ რომ საკართველო და ბოსნია-ჰერცეგოვინის შედარება არც კი შეიძლება. ვინც კი კრიმინალური ავტორიტეტი არის ნარკობარონებიდან დააცყებული ყოლა ზის ბოსნია-ჰერცეგოვინაში. შედარებაც არ შეიძლება საქართველოსი და ბოსნია-ჰერცეგოვინის. ვერ შეადარებ ვერანაირად. ისე ვართ, რა ვიცი, კოსმოსშიც არ სხვა პლანეტაზე. ანუ ეს კიდევ ერთხელ მეოტი თეთრად დაგულო პოლიტიკურ განაცხადებებს ხო. ხო, ამიტომ, ამიტომ თემაა რუსია, იცით, რომ Еврокауч როvarphiнда გამოფხიზლეს გარკვეულ თემებში. კი, მეორე ჩვენ მეორე ბენუსები აქვს, მეორე ის აქვს, აზიასააობა და ვიცი ავტომაც შეარჩერეს, თქვა იგივე 12 პუნქზე, მაგრამ ხო რეალობა სხვა არის, ხო? ეხლა ჩვენთან აქ შედარება არ კიდევ რთულად ვერ შეადარებ რა. ხო, რა თქმა უნდა, ამ კანდიდატისაც შესაძც სხვა ღირებულება აქვს. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ წリス ბოლოს ჩვენ ამას მივიღებთ. დატოა დარწმუნებული, იცით? აი ეს რაც გავიდა, რა ქვია, gadis aviskhvis perezed magaltsabos oh, ez... kabel, ეს აღსთიშნავს, იცით? საქართველოს ვერ დარჩება გვერდით, რაც არ უნდა ცივი ხელისუფლება იყოს, ამ ვიღაცა აი, აი, ეს არის ამ აქი деген მიყვება ჩვენი საუბარი. გერმანიის, გერმანიაში ჩვენი სამთავრობო ვიზიტის ფონზე, გერმანიის მაღალი რანგის პოლიტიკოსების და გამოხატულება განცხადებაც არის და განცხადება, ხო? ქვეტექსტიც ხო იგრძნობა, ხო? გერმანია, ოდესაც ხედავს და გრძნობს. და აღიქوامს და აღიარებს საქართველოს სატრანზიტო შესაძლებლობას ეს უკვე ბევრ რამეს ნიშნავს მით უმეტეს ის გერმანია რომელიც ერთ-ერთი მაგნეტირებელი ძალაა რომელიც აჩერებდა ნუკაპშირის ეკონომიკის და რომელიც აჩერებდა წერების განმავლობაში აჩერებდა აფერხებდა და დღეს დღეს ეს ეს როლი ეს როლი თავის თავავს საფრაგეთს ძალიან საინტერესოა რუსეთის ხო ამიტომ ხო ამიტომ მე მინდა პირდაპირ გქვა რომ ეს პროექტი და არის სხვა პროექტებიც რომელ chartulia ამაში მე იქ სხვა პროექტი მაკედონიაში იგივე აზერბაიჯანიდან გაზი და თემისკა გაეროპაში 27 წილისათვის დაახლოებით 70%-ამდე გაზერ და მიწოდება გაზის ეს ძალიან სერიოზული განაცხადი არის რო არა საქართველოს ვერ იქნებოდა რო არა საქართველოს ენერგოკაბელიც ვერ იქნებოდა და სადაც სხვა არის სამომავლო პროექტ რომელი ძაძება ეს არის ხაზუსვა გარანტია იმისა რომ ვისაც რა უნდა უნდათ ეს ვერ გაგწევს ევროკავშირი. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამიტომ ვამბობ რა ეს გეო ეკონომიკური რეალობა მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ და შეიძლება პოლიტიკური ფილოსოფოსივით რაღაცა ნიუანსებიც გამოა ეგ მაკრონის განცხადებაში არის იყოს რომ რაღაც რო თქვა რომ ვერ აღვიქვა მს ჩვენ ევროპულ გეოგრაფიაში ხო ხო ამ ეს რომც არის იყოს გეოეკონომიკური დამოკიდებულება ანუ პოლიტიკური თუ არა ეკონომიკური საჭიროება მაინც ერთ რამეს განაპირობებს ხო ეკონომიკა პოლიტიკა ერთმანეთთან ძალიან რადგან გადაჭარჭული და მე ეს ყველაფერი უკვე რომელიც ეკონომიკა და პოლიტიკა ერთმანეთზე კიდე უფრო ერთმანეთშია შეაბენ მე უკვე უსამართლობის ელემენტი იმატლობს სხვა სახელმწიფოების ჩართულობა და ინტერესი რა აქ რეგიონში მეტი იყოს უსაფრთხოების ზონე სხვა არის და იგივე კონფლიქტის რეგიონებთან მიერ ზეში სხვა რეალობა დადგება ალბათ ის იმას რომ ქვეყანაში უნდა იყოს სტაბილურობის ზონე თუ შენ გინდა ოჯახი წეური იყოს ხო ხვდები ა ეს ყველა ფერი გადაჭჭური რა თქმა უნდა და ეს ნიშნავს რომ ჩვენ უსაფრთხოების ზონა მიწაიზდება დიახ და ამიტომაც ახლა ახლა ჩემი აზრით ჩვენი ერთ-ერთი ნიშნულოვანი სტრატეგია არის სწორედ ისეთი ხელშეყრელობების დადება და ამოქმედება რაც random mechanism-sin საზეიმოდ გაფორმდა ჩვენი პრემიერმინისტრის მიერ და ეს იყო ამ ეპოქის ბაქოტპილის ჯეიხანის ეს სადენია ჩვენ აა, მონდ ჩვენი პარტია ოპონენტების რეჟიმია, მაგრამ უნდა თქვათ ის, რომ რაც არის სერიოზული განაცხადი, ეგ არის უსერიოზო განაცხადი, რაც დაიცვა. და რეალობა შეიძლება თუ 99 წელიწადი გამიჭდა, რომ საერთ Strafat გავulit ყველა საფეხურებს ევროკავშირში, გასწორება. მეც გეთახმებით, ხო, თუ 99 წლისთვის ბაქო-თბილისის ჯეიხანის აშენებისთვის ქართული მხარეს ტილობა ეჩვენებინა და დასავლეთისთვის მისღირებულებას და საჭიროებას, ახლა ასე კარდაკარსიერული არ არის საჭირო პოლიტიკი აი ეს მომენტი არის აღსაქმელი გასამოსაყენებელი. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ბატონი დავითაია ევროპელი დემოკრატების თემჯდომარე, იყო ჩვენი სტუმარი და ჩვენი მასთან დიალოგია იტვირთება რადიო დისფეისბუქ გვერდზე. ვეცადეთ შეგვეფასებინა ჰააგის გადაწყვეტილების პოლიტიკური ნაწილი, გამოხმოვობდით ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ დღევანდელ რეალობას და დაგვენახა ჩვენი რეგიონული რეალობა ზოგած გეოპოლიტიკურ ჭრილში. მადლობა, წარმატებულის უბრალოდ. მადლობა თქვენ.